საღამოში და ვიცა ყოველს მეგობრებო, როგორ ხართ და ვისაც არ გძინავთ, მოდი 1-2 სიტყვა დავთმოთ ლილითს. ოკეი. აბა შემომიერთდით. Лилит. Або він райчит лилице, то й чит раме. Шавайко. Ერთი წუთით მეგობრებო, აქ და ჩემი ჩირები როგორ მოგწონთ? კომში ჩირებია, ძალიან გემრიელი. ლექა. მეგობრუჩკებო, ესე იგი, ლილითი არის ბიბლიური პერსონაჟი, რომელიც ადამის პირველი ცოლია. და აი ასე გამოიყურება ის. როდესაც დაშორდება ადამს. ეხა რატო დაშორდება ადამს? ლილითი იყო ბიბლიური პერსონაჟებიდან, როგორც მე ვიცი რა, ეხა როგორც მე წავიკითხავს და როგორც ბიბლიაში წერია. ბიბლიური პერსონაჟებიდან ლილითი იყო ერთ-ერთი, რომელიც გამოიძერცა თიხისგან, როგორც ადამი. და შემდეგ ის ადამი და ლილითი ერთად ცხოვრობდნენ, სანამ ადამა ლილითის ბრძანებლობა არ მოინდომა. ლილითმა ადამს განუცხადა პროტესტი და უთხრა, რომ ჩვენ ერთი და იგივე თიხისგან ვართ მოზელილი და მე შენი ქვეშევრდომი არ ვიქნები. საკმაოდ გონიერი იყო ლილითი და ძალიან მოკლედ ძალიან მაგარი ჭკვიანი ქალი იყო რა. ამიტომაც მან არ მოინდომა ადამის ქვეშევრდომობა, არამედ თქვა, რომ თუ მაინც ჩემი მონობა გსურს ადამ, მე წავალ. ხო და ლილითმა ადგა და წავიდა. არა, ნახეთ, იმდენად ძლიერი იყო სიტყვებში, რომ რაღაც სიტყვა გამოთქვა, რის ნიადაგზეც ფრთები შეესხა და გაფრინდა. აი ესე არის აღწერილი. ამის შემდეგ ის შეუერთდა სიკვდილის ანგელოს, ანგჰელიოს, ასე რომ ვთქვათ. ეხლა რომ წარმოიდგინოთ რა, ჩემი მსმენელი ვინც ხართ, თქვენ უკვე გეცოდინებათ, ვინ არიან ანგჰელიოსები. Ну, ენოქის წიგნის თანახმად გავიგეთ, რომ ანგჰელიოსები არიან ჩვეულებრივად ცოდნის მომტანი, ანუ სინათლის მომტანი არსებები, ზოგი დაცემული ანგელოზები და ზოგიც, რა თქმა უნდა, ზეციური იერარქიის მატარებელი ანგელოზები. ეხლა რაც შეეხება ლილითს, რომ წავიდა, ის ცხოვრობდა შემდეგ მთებში მარტოდ და შეუერთდა სიკვდილის ანგელიოს სემიაზას, უფრო სწორად სემიაზას, ხო, სემიაზას მე მგონი. სამუელს, უკაცრავად, სამუელს.
სიკვდილის ანგელო სამუელს და შემდეგ აი ამის მერე ვიცით რომ ლილითი გაბოროტებულია, იმიტომ რომ ადამა ის არ მიიღო, როგორც არის ისეთი. არ მოინდომა მისი აღიარება. ადამა მოინდომა უფრო ნუ მოკლედ ადამა რა მოინდომა იქ არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლილითი გაბოროტებულია უკვე ადამის მიმართ. ზოგიერთი ლეგენდის თანახმად ის მერე კლავს ახალგაზრდებს, ბავშვებს და ასე შემდეგ. ნუ ბნელ სულში გადაიზარდა და საბოლოო ჯამში ის შეუერთდა ლუციფერს. ლუციფერიც არის ასევე დაცემული ანგელიოსი, რომელთან ერთადაც ისინი ლილითი და ლუციფერი ერთად მოქმედებენ ადამის და ადამის შთამომავლების წინააღმდეგ. ხდება ისე, რომ აი ეს ექსპერიმენტალური დედამიწაზე ცხოვრები ანგელიოსები თუ რაც არიან, ადამს შეუქმნიან ახალ არსებას, ეს არის ევა. ის არ არის თიხის განმოზერილი ევა, არამედ ის არის უკვე ნიკნისგან გამოღებული, ანუ ადამის ნაწილისგან. ზოგან წერია, რომ ნეკნისგან, მაგრამ ზუსტად არავინ არ იცის ნეკნისგან თუ ნაწილისგან. ხვდებით, ადამის ნაწილისგან გამოღებულია ევა და ის შექმნილია როგორც შემდეგი ქმნილება. ხომ? აი არსებობს ახლა მობილურები, ჯერ თავიდან შეიქმნა ჩვეულებრივი მობილურები, მერე ანდროიდები, მერე აიფონები და ასე შემდეგ. ასევე არიან ადამიანებიც რა. როგორც ჩანს, მეგობრებო რა. მოკლედ, ვიღაცები ამ დედამიწაზე აკეთებდნენ ვისაც ძალიან მაღალი ტექნოლოგიების და აზროვნების უნარი ჰქონდა, ქმნიან ადამიანებს. 360 ანგელოზი დგას და ქმნის, ესე იგი მარჯვენა მხარეს ქმნის ერთი ანგელოზი, მარცხენა მხარეს ქმნის მეორე ანგელოზი, ესე იგი მარჯვენა თვალს ქმნის ერთი ანგელოზი, მარცხენა თვალს მეორე და აქ სახელებია ზუსტად ჩამოთვლილი. ახლა მაგი 360 ნამდვილად ვერ დავიმახსოვრე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეა შექმნილი ადამიანი, რომ მარცხენა და მარჯვენა მხარე სხვადასხვა ანგელოზების შექმნილია. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით, ლილითი ადამთან უკვე არის ომში. ადამი და ლილითი გადაემტერნენ ერთმანეთს, რატომ და უკვე თქვი რატომაც. თუმცა ზოგიერთი წყაროს თანახმად ლილითი, როდესაც უკვე მერე მიხვდება თავის დანაშაულებს, ის პირობას დადებს, რომ ის იქნება ახალშობილებისა და ბავშვების მფარველი ანგელოზი. და შემდეგ გახდება ლილითი, აი ასეთი ამაღლება ისე. Ну, მოკლედ, ანგელოზებშიც არის დაცემა ამაღლების მომენტი. თუმცა ლუციფერის პრობლემა იყო ის, რომ ლუციფერმა ვერ აიტანა ადამიანს დამორჩილებოდა. ლუციფერის პრობლემა ღვერთის მიმართ, რომელი ღვერთის მიმართ ეგ ღმერთმა იცის, არ ვიცით რომელი ღვერთის მიმართ, ღმერთის მიმართ იყო ის, რომ არ სურდა ადამიანზე პირველ ქმნილი რომ იყო თვითონ და ადამიანის შემდეგ მას მერე ქმნილი დამორჩილებოდა მას. გესმით? აი მაგალითად, ანუ რომელიღაცა ღმერთმა, ხო, ვთქვათ, ავიღოთ იახვე იყო ვიღაცა ღმერთი, იუდეველების ღმერთი. იახვემ ლუციფერს უთხრა, რომ აი შენ ეხლა ადამიანებს მოუსმენ და იმათ დაემორჩილები. ლუციფერმა შენ შიქხომ არ გაქო უგასრავად ამ სიტყვაზე, მე პირველად შევიქმენიო და ადამიანს რატო უნდა დავუჯერო და არ დაგემორჩილებიო რა. ხო და ღმერთმა უთხრა, კი ბატონო, თუ არ დამემორჩილები, წადი აქედანო, დაწყევლა. Ну ახლა მე ვიცი რომ ქრისტეს мама არ იწყევლება, არც სჯის. ყოველ შემთხვევაში აქ რომელ ღმერთსა და რომელ ლუციფერს, ლუციფერი ვიცით, მაგრამ
რომელ ღმერთს შორის და ლუციფერს შორის გაიმართა ბრძოლა, არ ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამათი ბრძოლა გაიმართა და ამათი ბრძოლის შუაში მოვყევით ჩვენ, რა, ამათი ქნილებები. წარმოიდგინე ხო, რომ ჩვენ შევქნათ რობოტები და ეს რობოტები დავიწყოთ, ხო, დავიწყოთ ერთმანეთთან ჭიდილი ილონ მასკმა და ჩვენ არ დავემორჩილები ამ რობოტს, ილონ მასკი გვეუბნება, კი დაემორჩილები, იმიტომ რომ ეგ ჩემი ქნილება და არ დავემორჩილები და დაუწყოთ ამ რობოტებს განადგურება. ხო რა, მაგარი რაღაცაა ხა, არა და ზუსტად ეგრე ხდება რა. ხო და მოკლედ ეს რობოტები მოყვებიან ჩვენსა და ვიღაცებს შორის, რა, ვინც ეს რობოტი შექმნა. ყოველ შემთხვევაში აქ რეები ხდება და როგორ ხდება ღმერთმა იცის მხოლოდ, მამაზე ციემა ყოვლად შემძლებ დაუსაბამომ და ჩვენამდე რა ინფორმაციაც მონდის ძალიან სასაცილოა რა. როგორც აღმოჩნდა, ეს ლილიტი არის ძალიან ცოდნე ადამიანი, მეცნიერია ეს გოგო, ეს ქალი, მისი სული არის ესე იგი დამოუკიდებელი და ადამს არ ევასება რა. ადამს უნდა რომ ეს იყოს მისი მონა. რატო უნდა? მე ვერ ხვდები რა. ან ერთი ჯერ ადამს რატომ უნდა ლილიტის მონობა? რატომ ჩააგდო ესეთ მდგომარეობაში, რომ ლილითი წასულიყო? მე ვერ ხვდები ამას. მეორე ის, ლილითი წავიდა და თავისი შვილები შექმნა რაღაცა, ნუ ეგრე წერია, რომ თავისი შვილები შობა, მერე იქ დემონები და ასე შემდეგ, რა, ყველა იყო შეპყრობილი შურით, ბოღმით და აი როგორც დღესაც დავახასიათე ქართველიერი. და ნუ კაინმა რომ მოკლა აბელი და თავში რომ ჩაარტყა ქვა, რომ მე ღმერთს მე უფრო უნდა უყვარდე ვიდრე შენო, იგივენაირად აი ესეთი სულების დამბადებელი არის ლილითი, როგორც აღწერილია რა. და სეითი მაგალითად, ადამი და ევას შვილი, ხო? სეითი არის უკვე ბუნჩულა საყვარელი, არაკაცკლა და ასე შემდეგ. ხო და მე რა მიკურს, იცი? ადამი როცა ევას გაიჩენს, ხო? ევას ხო გაუჩენენ, შეუქმნიან უცბად ევას და ამ ევას კიდე მოვა, ესე იგი გველისებრი არსებები იყვნენ ქერუბიმები. გველისებრი არსება, ან იგივე ანქელიოსები იყვნენ, სხვადასხვა რანგები ჰქონდათ მაგათ რა. მოვა და ეუბნება, რომ აი შეჭამე ეს ხილი. რაღაცა ხილს აჭმევს რა, ვაშლი, კაი, დავარქოთ ვაშლი. მაგრამ აქ სულ სხვა რაღაცა იყო. აქ იყო ის, რომ ლილითსა და ლუციფერს შორის მოხდება კიდე განხეთქილება, იმიტომ რომ ლუციფერი შეაცდენს ევას და დააორსულებს. რა საინტერესო ზღაპარია, ხო? ლუციფერი შეაცდენს ევას, დააორსულებს. ევა გააჩენს კაენს, კაენი აღმოჩნდება ბოროტი არსება და მისი შთამომავლები ყველა ეგეთები გაჩნდებიან. მაგრამ ევა გამოდის როგორ, იცი? რომ აი ევა მონეფერი ადიცი, საწყალი გოგო არაღაცა, უტვინო, ჩურჩუტი, მოატყუეს, დაორსულეს, შეაცდინეს. აბოიე რა, მართლა რა. მეტი საქმე არ ქონდათ, რომ წერდნენ ეს ხალხი ესეთ რაღაც დებილობებს? ა მაგრამ რა დებილობებს დღესაც იგივე ხდება. ეს სულ მეორდება, სულ. აი კარაქტერი, აი ავიღოთ ფიგურები, ხო? ავიღოთ ფიგურები. არსებობს ბერძნული მითოლოგია, სადაც არის ესე იგი არქეტიპებად ჩამოყალიბებული ადამიანები. არსებობს ესეთი ადამიანი, ესეთი ადამიანი, ესეთი ადამიანი. აი ფსიქოლოგებს მაგალითად დღეს ყავთ ჩამოყალიბებული არქეტიპები. არქეტიპები: შიზოფრენი, ის რაღაცა, გიჟი, გადარეული, ამით დაავადებული, იმით დაავადებული. აი დაახლოებით ესეთი არქეტიპები დაკვირვების ნიადაგზე ვიღაცეები ადგენდნენ რაღაც. მე ეს საბოლოოდ ეს დასკვნა დავადგინე რა.
საბოლოოდ დავასკვენი, რომ ვიღაცეები, ვინც წერა კითხვა იცოდა, აკვირდებოდნენ აი ამ განვითარებას, ამ ექსპერიმენტს აკვირდებოდნენ, ადამიანების რა მიმდინარეობები არსებობდა, იმებს წერდნენ და რა თქმა უნდა, ახლა იმას დაარგვეს ლილიტის სული, იმას კაენის სული, იმას აბელის, იმას სეითის, იმას ადამის, იმას ევასი და არქეტიპები არიან ეს ყველაფერი, მეტი კი არაფერი რა. ხო და საქმე რაშია, იცით, მეგობრებო, მე მაგალითად აი შინაგანად, ხო? ლილიტს ვერ აღვიქვა როგორც ბოროტ არსებად რა. იმიტომ რომ იმ ადამიანს ხო შექმნილი იყო ადამი როგორც თვითონ ადამის ტოლი. არავინ არ ერევა მაგათ საქმეში, არც ღმერთი, არც ლუციფერი, არავინ ამათ შორისვე მოხდება განხეთქილება. ადამსა და ლილით შორისვე მოხდება განხეთქილება რა. არ ყოფილა იქ ღმერთი ჩამოვიდა და ლილის უთხრა რომ ეხლა შენ გამოცდა გექნება, ან ღმერთი ჩამოვიდა და ადამს უთხრა რომ ეხლა შენ ლილის გამოცდა მოუწყე, ან რაღაც, არავინ აბსოლუტურად არაფერი. უბრალოდ ადამს აუხუშტურდება რაღაცეები თავში და ლილიტი ჩააფურთხეო ეტყვის რა და წავალშო. ეს მოხდა მეტი არაფერი. აი აქედან გამომდინარე, ხო, მე კითხვა მიჩნდება. რატომ მაინცამაინც ლილიტი გახადეს ბოროტი და ადამი ბუნჩულა, ვერ გავიგე რა. რატო გახადეს ეგრე, რატო დაწერეს, რატო აღწერეს. არ არიან ახლა ეს ქალთმოძულე ტიპები, რომლებიც აი ამ ყველაფერს წერენ. Ну, ვიღაცა ჟამთა აღწერელი ამას წერს. ლილითმა ესექნა, ადამმა ესექნა. იქ იყვნენ, გესმის? იქ იდგნენ, აკვირდებოდნენ. ახლა ლილიტი და ადამი არ დაიწყებდნენ, რომ მე ლილითს ვეჩხუბე, ლილითმა ეს და ეს მითხრა. ესე კი არ წერია ხალხო. აქ წერია მოთხრობილი ამბავი, რომ აი ესე მოხდა. ესე იგი ვიღაც აკვირდება ამათ, ხო? ვინ არის ეს, ვინ წერს? გამაგებინეთ. ვინ არის? შეგიძლიათ რომ ამიხსნათ, ვინ არის ეს, ვინ წერს? და ყველაფერს რომ აი პირდაპირ კამერასავით დაპროგრამებული ის რო აქვთ, რა ქვია, ჩუმი თვალი თუ რა ქვია მაგას, კამერასავით აქვს დაპროგრამებული ჩართული იქ ვიღაცას რაღაცა, ადამი რას აკეთებს, იქ ლილიტი რას აკეთებს, იქ ის დაწერა, ლილიტი წავიდა, ისიც ისა წავიდა, იქ გაყვა უკვე. ეს იმდენი ხანი ცოცხალია, რომ იმასაც გაიგებს, რომ ლილიტმა გააჩინა იქ შვილები. ეს ვიღაცა ვინ წერს რა, ვინ არის ეს, ვინ წერს? იცით თქვენ ვინ არის ეს, ვინ წერს? ღმერთი? რომელი ღმერთია, გამაგებინეთ რა. თვით დაუსაბამო ღმერთი დაიწყებს ახლა ჩვენთვის იმის წერას, რა გააკეთეს ადამმა და ლილითმა? არ ვიცი რა. არ ვიცი, ეს რა სიაფანდობა, ყველაფერი ვერ გავიგე რა. ოკეი, წავიდეთ ახლა აღწეროთ. აბა ლილითზე იცით რა, მე გააქვთ ინფორმაციები თქვენ. ჯერ საერთოდ ეკლესიაში ლილითს საერთოდ არ ახსენებენ, იწყება ინფორმაციები. ანუ ამათი ისტორია იწყება ადამი და ევადან. და თუ ლილიტიც იყო დალოცილო რა, ის ლილიტი გამორიცხე და დააიგნორე, თუ რა ხდება, ვერ გავიგე. თუ არ იცი, არ გაგიგე მაგის შესახებ, მღვდლებო თქვენ გეკითხებით რა. ეხლა ჩავიცით თქო, ეხლა ისე ხარ გელაპარაკოთ. ჰა? არა. აა, ჩეულებრივად გელაპარაკოთ? კაი, მაშინ ჩეულებრივად გელაპარაკებით. ლილითზე რატო არავინ არაფერს არ იძახის, გამაგებინეთ? ე ბიჭო, ეხლა არ დაგინაყოთ ეგ ყბები რა, მართლა. მატყუერ სიაფანდო ფარსება თქვენ. როგორი ქუდიც ახურავს, ისეთი ქუდი უნდა დაიხურო და ეკლესიაში ეგეთი ქუდი ახურავთ, ეხლა ძველ ბიჭური რო გავშვი რა, სხვანაირად ვერ გაიგებენ მაგის დედავატირე რა. ესე თუ არ ელაპარაკი, ეგენი ხო ყველანი ქურდები არიან ყოფილი.
ლილიტი ვიცოდი, მაგრამ არსაც წერენ. Ну, გადავსებულია ხა Facebook, Facebook-ი რა არის, ინტერნეტ სფერო. Винц уцхойна იცის, ხო. ხო და მოკლედ ადამი და ევა და ნიწყება ისტორია, ღმერთმა შექმნა ადამი და ევა, კაენი წავიდა სხვა სოფელში, იქ გააჩინა შვილები, იქ ვიღაცა უცბად გაჩდა ჰაერიდან, ვიღაცა სოფელი გააჩინა და არსებული იყო. გესმით? გესმით სად ვბანაობთ? სად ვიყავით? აუ სად ვიყავით? აუ სად ვიყავით ხალხო? თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა სიგნალში ვიყავით. იუდეურ ჩაიხედე ძველი წელთაღრიცხვის კანონიკურ წერილებში. ეხლა უყურე ნახე რას ამბობენ, როცა სჭირდებათ ძველი ტექსტები რაღაც შემთხვევაში აღეორებულია და როცა არ სჭირდებათ, არა, ისინი არ არის აღე. არა, არა, ლილითზე კი წერია, მაგრამ ჩვენ არ ვაღიარებთ მაგას. ეგ ტყუილია ყველაფერი. არა, ის არის მართალი ის, რასაც თვითონ აირჩევენ ის. თვითონ რაც დააწესეს. ან თვითონ გული არ ერევათ ამ სიგნალეზე, ამდენს რო იტყუებიან და ამდენ ტყუილს რო ლაპარაკობენ. ან სიზმარში არ აწუხებთ ეს ყველაფერი და კოშმარები არ ესიზმრებათ. ან სინდისი არ აწუხებთ. ან რა უნდა, სად არიან, სად სიგნალეში არიან და ჩვენ გვასწავლიან რაღაცებს. გამოფხიზლით ხალხო. მოკლედ მეგობრებო, ეს ლილიტი ძალიან მაგარი ტიპია ჩემი აზრით, რა. და საბოლოო ჯამში, როდესაც ქართული ანბანის გამოთვლა გავაკეთე რა, რაღაც გამოთვლა გავაკეთე რა. და საბოლოო ჯამში მივედი ლილისთან, ლილინი. აი ესე ქვია. აღარ მახსოვს ახლა რა გამოთვლა გავაკეთე, მაგრამ ლილიტი იყო ტიპი, რომელიც აი ანბანს ფლობდა ყველაფერს. Ну, მეცნიერი იყო რა, მეცნიერებას ფლობდა, მეცნიერებას. ახლა მე ცანი და მეცნიერი ხო? იგივეა, რაც მე ევამ გაიგო, უი, თურმე მეცნიერებაც არსებობს, ზოგადო. ხო და ადამი და ევა გამოაგდის მე 64-დან. ედემის ბაღიდან იქ აღარ დაიყოფებოდათ ღმერთების ნაირები გახდნენ და აბა ღმერთები ღმერთებთან როგორ შეჯამდებოდნენ კაცო, საქართველოს ხო არ იყო. უბრალოდ საქართველოსი ზუსტად ეგრე რომ ყველა ღმერთია უცბად და ყველა მაგარია და ყველა მეფია და ყველა ტიპია და ყველა რაღაცაა და მოკლედ შენ ვინ ხარ? ამიტომ ედით რა აქეთან რა, არ გჭირდებით ტვინიანები და ჭკუიანები. ჩვენ დავრჩებით აქ, ვიღაც ვიღაცეებიო. ხო და გამომშემოვიდნენ ახლა ახალი მევენახები და გაგყარეს ჩვენ ღირსები რო ვართ. ხო და ახლა რა არის იცით? Ну, ადამი და ევადან დავიწყოთ, კარგი. Ну, რაღაცა იქ ღმერთმა შექმნა ადამიანსა, ყვავილები, ისინი გაყარა ერთმანეთისგან, მყარი და წყალი და რაღაცა ვარსკვლავები ზეცა შექმნა, მე შექმნა ადამიანი. ეს მე მგონი ლილიტის დაწერილია ეს ყველაფერი რა. აბა სხვა არავინ არ ჩანს რომ დაეწერა. იქ ჯამთან აღწერელზე არ საერთოდ ერთი სიტყვა არ არის. ვინ წერს? ვინ? ვინ იცის წერა? ვინ? ამ დროს. ადამმა იცის წერა? ადამი მწერალია? ადამის წერილებს ვკითხულობთ ჩვენ?
ვინმე მიცით ხახო, გიფიქრიათ ამ ყველაფერზე? თუ როგორც დღეს გვაჯერებენ 7 ტოტა მენორაზე რომ უნდა ვილოცოთ და თავი ვარტყათ, როცა იუდეური წესის კანონი და მოიცა მაგაზე ლაპარაკი, აღარ მე დავიღალე რა. მე ეს ლილიტი დამევასარა. წადი შენიცო და წავიდა რა. ამ ადამიან რო გააჯაზა ბევრი, რომ აჟენენი ვიდე უნდა დამევადე, დამემორჩილა. და დავაი დაახვიე, რა ვინც შექმნა იმასთან წადიო და წავედი მე ჩემ გზაზეო რა. მაგარი ტიპია ისე რა. ნუ მე რა იქ ლუციფერს რო შეუერთა, ვინ იცის ლუციფერს შეუერთა თუ სამუელს შეუერთა თუ ვის შეუერთა, ვინ იცის? ვინ დაძდებს კუჩი ამ ლილის, გამაგებინეთ რა. თავი მეფხანება უკვე, ვერ გავიგე. იქნებ თქვენ იცით. მოიცა ერთი კომში შევჭამო, იქნებ გონება გამიხსნას. ხო, ვაშლი რო შეჭამა ევამ. მერე უკვე ჯო და აი როგორ ჩვენ შოკოლადი გავსინჯეთ და გავხდით დამოკიდებული შოკოლადზე. ისე გახდა ევა დამოკიდებული ვაშლზე. აი ჩირი. კომშის ჩირი. შეჭამეთ, გემრიელია. თუ არ გაქვთ, მოდით ჩემთან და ჩემ გაკეთებულ ჩირს ინაღამ გამეთიშან მეგობრებო. ვიწრადებ ჩემ გაკეთებულ ჩირს. ჯამრთელია და აგა საჭირება ხედავთ? ფეჩთან. ღამემშვიდობისა დაზმირ. ლილიძე ვსაუბრობთ ახლა ჭკვიან ქალზე, რომელიც გაიქცა პატრიარქატული დემონიზმით შეპყრობილ ადამიანს. აბა თუ ინფორმაციები გაქვთ, მომაწოდეთ ლილიძე ამბავი. თუ იცით ვინმე საწავიდა რა გააკეთა, რამდენი დემონი გააჩინა, რამდენ დემონს შეუერთდა. ეჩეთ, მაგარი ხალი იყო, ძალიან ლამაზი ხალი იყო. უფ. ევა მიმიქარავს. რა უნდა და ამ ადამიანს ვიზე და რატო დაიწყო, რატო უნდა დაიბანა მისი ფეხები, ვერ გავიგე რა. არის ძითხო საერთოდ არაფერი? ლილიძე არ გაგიგიათ საერთოდ არაფერი, ხო? ნახე რა ლამაზი ქალია. მოკლედ დაზმირ ასეთი იყო რა, საერთოდ არ ვიცი თუ შეიძლება პატარა ისტორია მითხარიო. ძველ იუდეურ წერილებში ადამი და ლილიტი შექმნა ღვერთმა. მოზილა თიხისგან. ესენი ცხოვრობდნენ დიდი ხნით, 1000 წელი თუ 10000 წელი, რა ვიცი, არ წელი არავინ, დიდი ხანი ცხოვრობდნენ ერთად საკმაოდ კარგად. ხო და საბოლოო ჯამში ადამა გაუჯაზა ლილიტს, რომ შენ ახლა უნდა დამემორჩილო და დამეკვემდებარო. და ლილიტმა უთხრა, რატო კაცო, ჩვენო ერთი და იგივე დონეზე ვდგავართო, ერთი და იგივე თიხისგან ვართ მოზერილიო და რატო უნდა დაგეკვემდებარო? არა უნდა დამეკვემდებარო. ხო და არაო, ლილიტმა არ დაგეკვემდებარებიო. თუ არ დამეკვემდებარებიო, მაშინ გცემო. ხო და ქართველი მამაკაცები ვიც. ხო და მცემ კი არაო, აი დავაი დაახვიო, მეწავალ ახლა შენგანო რა და წავიდა.
არ მოელოდა ამას ადამი. გაუტეხა გული ლილითმა. წავიდა ლილითი ფებში, ღრეებში მარტოდ და შეუერთდა სხვა ანგელოზებს. თუმცა ადამი ძალიან განიცდიდა ამას. ხო, კეთი, აქედან ზუსტად. ხედავ, საიდან მოდის პირველობის სიყვარული? როგორ გონია რატომ თხოვა დაქვემდებარება? აბა რა ვიცი, მობეზრდა სიკეთით ცხოვრება ალბათ ადამს. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით წავიდა ეს ლილიტი, რომ რაოში გიჟი ხوار ხარო ბიჭო, ხა ერთი და იგივეები ვართო და შენ დაგვექვემდებარო მეო და წავიდა. გაუტყდა გული ადამს, დადიოდა ესე იგი ვეღარ ნახა თავისი აზრი ამ ცხოვრებაში და ეს რომ ნახა ღმერთმა შეუქნა მას, შეეცოდა და კაცობრიობა რა, ადამი ჩააგდო ძილქუშში და მერე გამოუღო ნეკნი, ამ ნეკნისგან შეუქნა ევა და მერე ცოტა ხანი დაწყნარდა ევა, იზა ადამი, მაგრამ მაინც ენატრებოდა ის ლილითი, იმიტომ რომ გონიერი გოგო იყო და ეს ევა კიდე მაგარი ჩურჩუტი ვიღაცა იყო რა და დაზმი, რომ ყველაფერი ტყუილია და რომ ყველაფერი ზღაპარია, ეგ ხო ნათელია ადამ და ევას ჩათვლით და ყველაფერი აბსოლუტურად. ქრისტეს მოშლამდე ყველაფერი ზღაპარია, ყველაფერი ზღაპარია. როგორც ახლა ჩვენ ვიცით, ზევსი არსებობდა, ზევსი არსებობდნენ ღმერთები, ზევსმა გადაყლაპა თავისი შვილები. აბა ეს როგორი ტყუილია, მაგრამ ეგ მართლა არსებობს, ეგეთი დღესაც არსებობს ეგეთი სულები. თავისი შვილებით რო იკვებებიან. სულიერად ახლა თორე ხორციელად რა ვიცი კვება, აგერ ჩირიც კი ყოფნის. დაზმირმა დაწერა ტყუილებია ეგო და თორე ის ხო მართალია რაც დაგვიწერეს ბიბლიაში. თორე ის ხო მართალია, რომ ჩვენი მეუფეები და პატრიარქები ჩვენს ქვეყანას იცავენ. თუ იმას ამობ ადამიანს სქესი არ ჰქონდა და მერე ვაშლი რომ ჭამა გამრავლდა, ეგეთი სისულელია. ხამომშვიდობისა თამარიონი. იცი რა, დაზმირ, მე სხვა რამეს ვფიქრობ. ევამ რომ ვაშლი ჭამა, აქ ხდება ხორციელი დაკავშირება ფიზიკურთან. ანუ ხორციელს მანამდე ალბათ სავარაუდოდ შეეძლო საკვების გარეშე სიცოცხლე. მაგრამ როდესაც ევამ ვაშლი გასინჯა, შო დამოკიდებული გახდა უკვე საკვებზე. მე ეს დავასკვენი. მეორე ვარიანტი, არსებობს ესეთი ინფორმაციებიც, რომ მე პირადად რომ ჩავედიე, ხო? აი, მენტალში რომ ჩავედი და დავში კითხვა, რა მოუვიდა ევას? ევას რა მოუვიდა და ესეთი რაღაცა შევიგრძენი და ჩამოიტვირთა ინფორმაცია, რომ ევა იყო ძალიან გულშვილი ადამიანი. ქმნილება. ის შეაცდინა რომელიღაცა ანგელიოსმა დაცემულმა. შემდეგ ევა დაორსულდა აქედან და ეს იყო ზუსტად ის ახალი ხილი, რაც ევამ ადამს გაანდო. ყოველ შემთხვევაში ევა დაავირუსეს. ანუ ეს მოვიდა ჩემთან რა. ევა დაავირუსეს ვნების ვირუსით. აი ეს ვნება არის ვირუსი. ეს ჩამოიტვირთა ჩემთან
ცნობიერებაში. Და ევა ვეღარ განიკურნა ამ ვირუსისგან, ვერასდროს. გესმის? Დღეს კაცობრიობა არის ვნების ვირუსით შეპყრობილი. დამერწმუნეთ რა. ვნების ვირუსი აფუჭებს ყველაფერს. ლილიტი არ იყო ვნების ვირუსით შეპყრობილი. ლილიტი იყო ძალიან მიმზიდველი და მამაკაცების ყურადღების მიპყრობით პროფიტირებდა. ანუ როგორ გითხრათ? მამაკაცების გულებს იპყრობდა ლილიტი რა. როგორც არიან ესე იგი დონჟუანები, ისეთი იყო ლილიტის ოღონდ ქალი რა. რა ქვიათ, მაგათ არ ვიცი. ძალიან მიყვარს ჩემი კონშის ჩირი, მეგობრებო რა. ძალიან გემრიელი გამოვიდა. აბა რა დაწერე დაზმირ? კი, ეს რო არ გქონდეს, შესაძლებელია ერთ წელიწადში გაქრეს სიცოცხლე. მერე კარგია თუ ცუდი? ანუ აი მაინტერესებს რა ეს კითხვა, ყოველთვის მიჩდება, თქვენ რას ფიქრობთ? ქრისტე ამბობს, რომ ბოლო ჟამს აღარ იქნებიან ცოლები და ქმრები. არამედ ისინი იცხოვრებენ როგორც ანგელოზები. ესე იგი შობადობა აღარ იქნება. ალბათ, ხო? ხო ეგრეა, ესე გამოდის, ხო? მაგრამ როგორ შობა ლილითმა სულები, დემონები? ანუ ლილითის ანგელოზია ოღონდ დაცემული. ხო? თქვათ, როგორ შობა? ანგელოზები როგორ შობენ? იცის ვინმე? არ ვიცი, მე არ ვიცი ანგელოზები როგორ შობენ. უმტკივნეულად, როგორ ჩანს. იმიტომ რომ ევა დაწყევლა ღმერთმა, რომ მტკივნეულად გააჩენ შვილებს და ესე იგი, ანგელოზები უმტკივნეულად აჩენენ შვილებს. ხო და სულები ანუ სულებს წარმოქმნის ალბათ რა. აზრებს ესე იგი. აა მივხვდი ხო? ის კი არ შოუს ხორციელად, აზრებს წარმოქმნის. ანუ ის თავის აზრებში მოგზაურობს და ისინი ხდება რასაც ფიქრობს. ეხლა მივხვდი მე მაგას. ანუ ნახე, ევას სჭირდებოდა ხორციელი, ან ევამ უკვე გააჩინა ხორციელი, სული ხორცი შევიდა, ჩაიყვანა. და ლილიც არ სჭირდებოდა სულების ხორცი ჩაყვანა, არამედ ის შობდა სულებს, დემონურ სულებს, ესე იგი შურს, ბოღმას და ასე შემდეგ. ხო და ქრისტე რო ამბობს, რომ ბოლო ჟამს აღარ იქნებიან ცოლები და ქმრები, არამედ ისინი უკვე იცხოვრებენ როგორც ანგელოზები, ესე იგი აზრს არს, აი მოვა დრო, როცა გაიფიქრებ და ის მოხდებაო შენ თვალწინო, ხო? გამოდის, რომ ანგელოზების რანგში უკვე ასული ვართ, როდესაც გაიფიქრებ და ის ხდება რამდენჯერაც გინდა, იმდენჯერ მომხდარა ჩემს თავში ეგრე რა, ჩემს ცხოვრებაში. გამიფიქრია და მომხდარა. 100% სინქრონში როცა ხარ აწმყოსთან, მაშინ ხდება ეგ. ხო. ხო და ანუ გამოდის, რომ სულები უკვე, რომლებიც დარჩებიან ამ დედამიწაზე, უკვდავებაში გადაიზრდებიან, რასაც გაიფიქრებენ, ის მოხდება.
ეს შეუძლია ყველა ადამიანს. ამობს აზმირი. კეთი ამბობს, რა მაგარი იქნება. მერე პატარა ბავშვები რა აღარ იქნებიან? არც არის საჭირო ეთქობა. აი ნახე, ჩემს ძველ ვიდეოებში, არ ვიცი თქვენ ნანახი გაქვთ თუ არა, ვამბობ ასეთ რაღაცას რა. ბოლოს რჩეულთა შორის შეულები ხო დარჩებიან და იხილავენ ქრისტეს რა. ხო და კითხავთ ამის ეს საწავლენო ის დანარჩენი სულები სად იქნებიან და ის დანარჩენი სულები შეუერთდებიან და გააძლიერებენ იმათ, ვინც დარჩებიან. ხვდებით? ანუ ხომ ხვდებით ახლა? ენერგიები არიან ისინი. ის ენერგიები, რომლებიც გაიყვანეს ხორციელიდან და ხორციელში ვეღარ არიან, უერთდებიან იმათ, ვინც დარჩა. როგორც ენერგია ისე. დაზმირი წერს, რომ ეს შეუძლია ყველა ადამიანს, უბრალოდ ამისი განვითარებას ვერ ასწრებს სიკვდილამდე. ეხლა კი ასწრებს დაზმირი, ადრე ვერ ასწრებდნენ. ადრე ვერა, მაგრამ ეხლა უკვე კი. იმიტომ რომ ეხლა იხსნება ის ცნობიერება. ადამიანის ცნობიერება იხსნება. ხო და რას ვამბობდი რა, ამიტომ ნახე უძლიერესები ვინები არიან და ვინ დარჩებიან ქრისტეს სანახავად. ის კი არა რომ არამე მაგას ვინც იძახის, ეგ ვერ დარჩება ქრისტეს სანახავად, დარწმუნებული იყოს. ქრისტეს სანახავად რჩება ყველა ის, ვინც მზად არის თავი გასწიროს თავისი მოყვასისთვის. აი ის რჩება რა. ოღონდ დებილურად კი არა რომ რაღაც მიეთხლიშოს და უაზრო რაღაცისთვის ვიღაც აიპარავდეს და ის იქ მიდიოდეს და ეს გადაეფაროს და მოიკლასავი. არა. პირველ რიგში იმ ცნებებს უნდა ცნობდეს, რაც ქრისტემ დატოვა. უყვარდეს თავისი თავი პირველ რიგში. პირველ რიგში. ხო? მიხვდით, ხო? და როდესაც უკვე იგრძნობს, რომ აი ჩემი თავი როცა მიყვარს და მოყვას მე ვუყვარვარ და ის საფრთხეშია, ვისაც მე ვუყვარვარ, იმის გამო მე გავწირავ თავს და არა იმის გამო, ვინც ჩემი მკვლელია, გესმის? მაგას გეუბნებით ზუსტად რა. ქრისტე არ მოკვდარა ყველასთვის, არ ეცვა ჯვარზე ყველასთვის. ქრისტე ეცვა მხოლოდ ცოცხლებისთვის ჯვარს. მკვდრებისთვის ის ჯვარს არ ეცვა. მკვდრებმა ის ჯვარს აცვეს. მაგრამ ქრისტე ეცვა იმ ადამიანებისთვის ჯვარს, ვინც თვლიდა, რომ ქრისტე იყო ღმერთი. გესმის? იმ დროში და ყველა დროში, ანუ ჩვენ დროშიც. ჩვენ შეგვეხო მაშინ. იმ დროში, ანუ პირველ საუკუნეში ქრისტემ ჩვენის შესახებ იცოდა. გესმით, რას ლაპარაკობ ახლა? ამიტომ შესწირა ქრისტემ თავი და არიფიქროთ, რომ ქრისტემ პილატესთვის შეწირა თავი, ან იმ ბარაბასთვის, ან იუდა კი არა და იმას რა ქვია, კაიაფასთვის. ეს გამოვიდოდა, რომ დათვურ სამსახურს გაუწევდა რა. ხო, ესე იგი შეერწყმებიან დარჩენილთა სულებს, ხო? არა, სულებს არა, ენერგიებს. სული ერთია. ხო, ხშირად მეც ვამბობ ხოლმე სულებს თქო, მაგრამ არა, შეცდომა ანახე, სული ერთია ღმერთში და შენ გაქვს კავშირი სულთან. შენ ხარ სამშვენიერი ენერგიით. ის ენერგიები, რომლებსაც გაიყვანენ, ხო, სამშვენიერებს, რომლებსაც გამოაცლიან იმ ენერგიას, იმიტომ რომ შენ უკვე უსაქამური ხარ რა. არად მაგნისი ხარ უკვე. თუ ვერიგებ ქრისტეს სიტყვას.
ხო და ის ენერგიად ყოველ გეხარჯება გახმარენ შენ. ამიტომ გამოგაცლიან იმ ენერგიას, შენი სამშვენიერი გადაიქცევა უკვე გვამად და ნეშონპალად და ამ ენერგიას მისცემენ იმას, ვინც ქრისტესში გაერთიანდება, ვინც ქრისტესკენ მიდის, გესმის? ეს არის კანონი. კანონზომიერება ესეთი. ამიტომ 144000 სული, რომელიც დარჩება ბოლოს, იქნება სწორედ აი იმ ენერგიებისგან გაძლიერებული, რომლებმაც ვერაფერი ვერ გაიგეს ამ ცხოვრებაში, რა უნდა გააგნონ საერთოდ სინათლემდე რა. გესმით? როგორ გონიათ ესე როგორიც ადამიანის ბუნებისა გამრავლება და სიკვდილი აღებული მაგალითია, სადმე იყო თუ მოფიქრებული შედევრია. დაზმირ, მე როგორც მივხვდი შენ კითხვას, ესე იგი როგორ გონიათ ესე როგორიც ადამიანის ბუნებასა ბუნება გამრავლება და სიკვდილი აღებული მაგალითია, სადმე იყო თუ მოფიქრებული შედევრია. ყველაფერი მოფიქრებულია, მე ესე მგონია რა. ყველაფერი შედევრია, იმიტომ რომ შემოქმედით ყველა არ ეწოდება შემოქმედს. და შემოქმედი არის სწორედ ის, რომ წარმოქმნილმა წარმოქმნა, აი ესე რა. ჩადის სიღრმეში და მე აი სიღრმიდან ისე როგორც კვანტურ ფიზიკაშია, სიღრმიდან ისე მიდის მაღლა უკავშირდება შემოქმედს და ესეთ ტრიალშია რა. როგორც ფანტანი ესე ტრიალ. ხო და მე რა მინდოდა ახლა რომ მეთქვა რა, ისინი ან უკვდავებაში გადაიზარდებიან 10000 წლოვან უკვდავებაში, ისინი ვინც დარჩებიან და ქრისტეს იხილავენ. და ეს არის სწორედ ის, რომ რეგენერაცია საკუთარი უჯრედის დონეზე რეგენერაცია შეძლებენ თვითონ ეს არსებები. როგორ ცხოვრობდა ადამი რამდენი 1000 წელი თუ რამდენიმე. ხო და მერე რომ მობეზრდებათ ამათ ეს ყველაფერი, ვინც ამ უკვდავებაში გადაიზრდება, ისევ დაუბრუნდებიან იმ ძველ ცხოვრებას და ისევ იმ წრეზე წავლენ, რასაც ქვია ალბათ დაბადება და იგივე მოუყვებიან იგივე ისტორიებს, რომ იყო ადამი, ამის ნეკიდან გამოიღეს ევა, გააკეთეს, მე ევა მშობა და იგივე ისტორიები წავა, იგივე მოუყვებიან, იგივე სისულელე, იგივე რაღაცა. Alles von vorne an, alles von vorne an. Einpacken, auspacken, einpacken, auspacken, alles von vorne. ერთხელ გერმანიაში ვართ რა და პირველი შვილი რო გავაჩინე, ჩემთვის ახლა შვილი ახალი ხილი იყო რა და სად ვიცოდი ახლა, რა ვიცოდი მანამდე, რომ ყველაფერი ახლიდან იწყება, ყველაფერი. ესე იგი ბავშვს რო გააჩენ, ხო? აალაგებ დახვდება, ისევ იქ დახვდება და კინა ამ გავრეკე და საბოლოო ჯამში დავიწყე, დავწერე სიმღერა, რო ალეს ფონ ფონეან. ყველაფერი თავიდან უნდა დაიწყო, ყველაფერი თავიდან უნდა დაალაგო, ყველაფერი თავიდან უნდა აიღო. რამდენჯერ დავიკუზე, ერთი და იგივე სათამაშო ავიღედავდა. მოკლედ, ყველაფერი თავიდან იწყება, ყველაფერი მეორდება, ყველაფერი სისულელია და ყველაფერი დებილობა, მე ესე მგონია. ყველაფერი არის ერთი და იგივე მომბეზრებული თამაში. დაზმირ წერს, ეს რომ მოეწონა უკეთესი შვილე, უკეთესი შეიძლებოდა, ან უფრო უარესი, ხო?
რა მოეწონა? მე რას ვფიქრობ, იცით, აი თქვენ თუ გიფიქრიათ, აი ამ სიღრმეში თუ გიფიქრიათ, რა რო ღმერთია სხვათა შორის, რომ ვსწავლობდი სტუდენტ კოლეჯში გერმანიაში, იქ იყო ერთი ერთი ჩინელი აზიური, რა დამავიწყა, ჩინელი იყო თუ იაპონელი, ეგენი მაგებს მერე ვარ რა, ეგენი ერთმანეთში და მოკლედ რომ დასვა ეხლა მასწავლებელმა კითხვა, რომ აიო სხვადასხვა რელიგიების წარმომადგენლები იყვნენ და სხვადასხვა კულტურის წარმომადგენელი ადამიანები ვისხედით ეხლა კლასში, დაახლოებით ერთი 19, და დასვა მასწავლებელმა ესეთი კითხვა, რომ აბა თქვენი კულტურა და თქვენი რელიგია როგორ აღწერს, როგორ შეიქმნა ადამიანი. ყველა მოყვა ეხა თავისებურად. ხო და ეს გოგო ყვება, ძალიან ზეყვერელი, აი ძალიან საყვარელი რა, ძალიან გულჩვილი ბავშვი რაღაც, აი როგორ წარმომედგინა მე ევა. როგორო და ღმერთიო თამაშობდაო, წვიმა წამოვიდაო, დასველდაო მიწაო. ღმერთმა დაინახაო, რომ ეს მიწა რაღაც გამოიზილაო. მე ამისგან მოძერწაო ადამიანები, რაღაც სათამაშოებიო, პატარა ადამიანების ფიგურებიო და გამოძერწაო და მე სული ჩაღბერაო. ხო და ეს არის 2006 წელი. 2006 წელია, ხო? მე ვიყურებ ამ გოგოს და მეცინება ეხლა რა, რომ მე თქვი რა ასლაპარაკობს ეხლა ეს რა არა. უმაგრესი ფილოსოფია ყოფილა. ანუ იგივეს ყვება ჩვენი რელიგიაც. მე მაშინ რელიგიაში ისე ვიყავი რა, გარკვეულ გარტყმაში არ ვიყავ. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, რა ყველგან ერთი და იგივე სწყვებიან. ყველგან ერთი და იგივე პროგრამაა ჩაპროგრამებული. ყველგან ერთი და იგივე ისტორია და ზღაპარი თუ მითია მოყოლილი. იგივეა რა. ადამიანი, ადამიც თიხისგან მოძერწა ღმერთმა და ერთი და იგივეა და მერე სული ჩახბერა. ხვდებით, იგივეა. უბრალოდ ჩვენ გონია რაღაც დონეზე, აი მაგალითად იმ დღეს ჰქონდა საუბარი ერთ-ერთ კრიშნაისტთან რა. ხო და ამ ადამიანმა მკითხა ესეთი რამე, რომ აი კრიშნას ვედურ ფილოსოფიაში არის ესეთი რაღაც, რომ იქაც არის წინასწარმეტყველება, რომ დაიბადება, იშვა, თუ ორწდები, პურა, იშვა პურა, მე მგონი პურა ქვია. დაიბადება იშვაპურა, რომელიც იხსნის კაცობრიობას და ასე შემდეგ, ანუ იესო ქრისტეზე იქაც არის საუბარი. ხო და მე მკითხა ესეთი რაღაც რა, რომ მაინცამაინცო შენი აზრითო, რატომ მოვიდაო იესო ამ ადგილზეო, იერუსალიმშიო რა? და მეო რატო ეუბნებაო თავის მოწაფეებსო, რომ იქ არ წახვიდეთო სამარიაშიო, წადითო აი ამ სხვადასხვა ადგილებზე გააგზავნისო, მაგრამ სამარიაში არ გააგზავნისო. რატო ფიქრობო ესეო რა? და ამაზე პასუხი არის გაცემული სახარებაში, რომ ქრისტე მოვიდა დედამიწაზე და ჩამოვიდა ჯოჯოხეთში. ანუ ყველაზე ბნელ წერტილში ჩამოვიდა. სადაც ყველაზე დიდი სიბნელე იყო, იქ ჩამოვიდა. ეს იყო იერუსალიმი ხალხო. სადაც ამოტრიალებული ჰქონდათ ყველაფერი, რაც კი შეეხება რელიგიას რა. რატომ ქონდათ ამოტრიალებული? იგივენაირად როგორც დღეს ხდება. ოღონდაც ფული გამოიმუშაო, ოღონდაც ხალხი დაასიაფანდონ, ოღონდაც ხალხი დაიმონონ, ოღონდაც ხალხი დააბნელონ, იმიტომ რომ რაც შეიძლება ბევრი ფული გამოიმუშაონ
ეს არის ჯოჯოხეთი, სადაც მოვიდა ქრისტე. და ქრისტე ამ ჯოჯოხეთში შემოიტანა სინათლე. და რატომ ეუბნება მაგალითად თავის მოწაფეებს, რომ ნუ წახვალ სამარიაში, იქ არ არის თქვენი ადგილი, იქ წადით. აი იქ წადით, იქ წადით, იქ წადით და არიგებს, ხო? მაგალითად ზოგს გააგზავნის საქართველოსში, თქვათ ესე წერია, რომ ხიჩობე საქართველოსში უნდა და წამოსნო. საქართველოსში იყო და სად საქართველოსში უნდა და წამოსნო, ვერ გავიგე. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით, რატომ არ გააგზავნის ინდოეთში მაგალითად ხალხს, იმიტომ რომ ინდოეთში უკვე ეს ფილოსოფია ქონდათ. ქრისტემ რაც ჩვენთან შემოიტანა, ინდოეთში იქ უკვე დიდი ხანი იცოდნენ მაგის შესახებ. ვედურ ფილოსოფიაში არაფერს არ საუბრობს ქრისტე სხვას ახალს, ვიდრე წერია ვედურ ფილოსოფიაში, გესმით? ამიტომ კრიპტოგრამებიდან ეს წერილებიდან, რომლებიც იპოვეს მერე, რა ქვია მაგას, აპოკრიფებიდან, რომლებიც გადამალული იყო, იქ წერია, რომ თუ უფრო მეტი გინდა გაიგო ქრისტიანობაზე, მაშინ ჩაიხედე ვედურ ფილოსოფიაში. და ვედური ფილოსოფია სხვა არაფერი არ არის, თუ არა აი ეს კრიშნა, ბაგავად გიტა და აი ათასგვარი რაღაც ფილოსოფიებია. აი უმაღლესი დონის ფილოსოფიებია რა მანდ. და იმის მაგივრად, რომ აი როდესაც ეს ციგნები შემოვიდა ეს ხალხისთვის გაეცნოთ, ოჰო, მანდ იყო ერთი დიდი ომი, რომ დაახევინ ეს ციგნები ყველას რა. რატომ? იმიტომ რომ იმას წაიკითხავდნენ, რასაც ქრისტე გვასწავლიდა რა. არა წყობდათ. იმასაც არ გაკითხებენ, რაც ქრისტემ გითხრა, აგერ ვერ გაიგებთ ხო გეუბნებით. გეუბნებიან თქვენი ინტერპრეტაციით არ შეიძლება თურმე სახალების წაკითხვა. ძალიან ძნელია გასაგებად. მაგას 2 წლის ბავშვების დონეზე თუ გაიგებთ, თორე ისე ძალიან ძნელია, ვერ გაიგებთ, დებილები ხართ. თქვენი ახსნა არ შეიძლება, მარტო მამაოებმა უნდა ახსნან, ისინი ძალიან ჭკვიანები არიან. გესმით? აუ რა, მოიცანა, სადაბანოთ. ხო, მოკლედ ერთი სიტყვით, არ გააგზავნა ქრისტემ, იმიტომ რომ სინათლეში სინათლეს არ უნდა. სინათლე უნდა მივიდეს სიბნელესთან. გესმით? ამიტომ ქრისტე ჩამოვიდა ჯოჯოხეთში. ქრისტე აღს გამკვდრეთით, სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნველი და საფლავებსა შინა ცხოვრების მიმნიჭებელი. საფლავებსა შინა ცხოვრების მიმნიჭებელი. რომელ საფლავებსა შინა? ლაზარე და ის გოგორო გააცოცხლა? ისინი არ იყვნენ დასაფლავებული. ისინი გარდაცვლილები იყვნენ რამდენიმე დღის. გესმით? საფლავებსა შინა ნიშნავს იმას, რომ ეს თლიანად საზოგადოება იყო დაფლული. საფლავში იდო თლიანად რა. იერუსალიმი, იერუსალიმო, იერუსალიმო, რამდენი ვეცადე შენს გამოსწორებას და ვერ გავახერხე, იმიტომ რომ ასეთი ურწმუნო არსად არ მინახავსო რა. თვითონ ქრისტე ეუბნება, ესეთი ურწმუნოერი არსად არ მინახავსო რა. ქრისტეს სიტყვებია ეს. იმიტომ ელაპარაკებოდა იგავებით, თორე იგავებით რო არ ელაპარაკა. აი როგორ იყო იცი? ხალხი ხო გრძნობდა, რომ რაღაც ტყუილთ, დიდ ტყუილთან ქონდა საქმე, როგორც დღეს რა, როგორც დღეს ერთ-ერთში ჯდება ვახ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ ერთ-ერთში ჯდება ქრისტეს დროს იერუსალიმი და დღევანდელი საქართველო. აი როგორ ერთ-ერთში ჯდება ღმერთო. ღმერთმა გაგაგებინოთ. მოკლედ ერთი სიტყვით, მეგობრებო, მე-12 საუკუნეშიც იგივე ბრძოლა მიდიოდა რა. ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები არის ტყუილი სიტყვები? არ არის ტყუილი სიტყვები.
ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები. ეს ფილოსოფია მეგობრებო, ხო? აუ დავიღალე ამაზე საუბრით. მოდი რა სხვა რამეებზე ვისაუბროთ რა. აი მაგალითად როგორ აკეთებ ჩირს? მე მაგალითად ჩირს ვაკეთებ ესე. კომშს არ სვლი, არ თლი. ეგრევე ჭრი. მე ძაფსი ავაცავ. და ინახეთ მაღალ ჩამოვკიდებ მე ფეჩთან. ხედავთ? მე გამოშრება აი ესეთი წვრილი გახდება, ისეთი ტკბილია, რომ მიმიქარავ შოკოლადი. შეგიძლიათ ძალიან კარგად გაერთოთ, ჩაიტკბარონოთ პირი, ყვებიც გაამაგროთ, იმიტომ რომ ჩვენს ყვებს სჭირდება მაგარი საკვები, გადავეჩვიეთ მაგარ საკვებს, ამიტომ ყბის ფორმატ შეიცვალა, აზროვნებაც ცოტა დაქვეითდა. ჩემთან რომელ საათია? უი, პირველი გამხდარა. მე კიდე მგონია შუა დღე. ჩემთან ღამით ჭამა და დღისით ჭამა, ეხლა ეს საჭმელი არ არის მე მგონი. ეს ძალიან მაგარი რამეა. ჯანსაღია, აი გეუბნებით რა. ყელი რომ ტკიოდა, არაფერი არ დამილევია, ჩაიც იმდენად არა. მარტო ამას ჭამდი და გამიარა. ნონა, შენ გერმანიაში ხარ? ჩემთან ჯერ 11 საათიაო. მეგობრებო, გინდათ გითხრათ ერთი საიდუმლო? ვისაც ჩიყვის პრობლემა გაქვთ. სავარაუდოდ კბილებიდან არის გამოწეული. სად არის? ელადაში? მანდრას აკეთებ. თუ შეგიძლია რომ მოგვიყვე. დღეს მქონდა ესეთი იმპულსი, რომ როგორ მომენატრა მეთქი მაინცი. ეხა ბილეთს ავიღებ და წავალ მეთქი მაინცში, თქო რა. რამდენი ხანია უკვე მე აღარ მიფრენია და ალბათ ერთი 5 წელი. გავიშეირნებ მეთქი მაინცში. მოვისიყვარულებ მაინც. რამდენი ხანია უკვე რაც მან ცხოვრობ ნონა? მოკლედ ამ ლილიტუკას წავშლი ახლა ამ საწყალ გოგოს. საწყალი რა სჭირს ლილი ჩვენი, მაგრამ სხვა რამეზე ვილაპარაკოთ რა მეგობრებო. აბსოლუტურად სხვა სიხშირეზე მინდა გადავერთო რა.
დავიკიდეს რელიგიური თემები რა. ვისაც სიბნელეში უნდა ყოფნა იქნება და ვინც არა ხო სათქმელი ვთქვი 300 360 ვიდეო მაქვს ჩაწერილი და აქედანაც თუ ვერ გაიგეს ვერაფერი ხო ახალს მე ვერაფერს ვეღარ გეტყვით ჩემო საყვარელო ჟღმურტულებო. ესენიც ვითომ ძალიან მართლმადიდებლები და ქრისტეს ცნობიერების გაგებაში არ არიან. აღარც მაქვს სურვილი რომ გავაგებინო ვინმეს ქრისტეს ცნობიერება. ნო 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 ნო. ახლა ის დროა, როცა ზეთს შეინახავენ ისინი, ვისაც ზეთი აქვს დაგროვილი. და ვისაც არა აქვს დაგროვილი ზეთი, სთხოვენ, გაგვიყავითო და ესენი ეტყვიან: მოდი, რომ არ ჩვენს დავზიანდეთ, ჩვენ დავზიანდეთ არც თქვენ, წადით და სხვებისგან იყიდეთო. აი ახლა უკვე ის დროა, ვინც ფულს იღებს სწავლაში, იმათთან წავიდნენ და იმათთან ისწავლონ, ეს ზეთი იმათგან აიღონ. მე უკვე ენერგიას აღარ დავხარჯა, ეს უკვე გაგაფრთხილეთ მე თქვენ. და ის 360 ვიდეო რაც მაქვს ჩაწერილი, თქვენი სიყვარულით ჩავწერე. ასე რომ თუ ისწავლით, უფასოა. შეგიძლიათ გადახედოთ თუ არა და შეგიძლიათ ფასიანი კონსულტაციები გაიაროთ, ფასიან კურსებზე იაროთ და ფული მიათხლიშოთ ზღაპრების მოყოლაში. თუ ან თავად შემოტვირთოთ ინფორმაციები, ან კიდევ სხვა რამე. მე ხა ნამდვილად აღარ დაგიწყებთ ამ თემებზე საუბარს. დავიღალე და ჩემი ზეთი საგულდაგულოდ შევინახე. აღარ მაქვს ხა იმის ნერვი, რომ ზეთი გიყოთ თქვენ. ნო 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 ნო. ხა უკვე დავიწყებ საუბარს. როგორ გავაკეთოთ ჭირი, როგორ გავაკეთოთ ვაშლის ძმარი, როგორ გავაკეთოთ ერბო კვერცხი, როგორ გავაკეთოთ სუპი და ასე შემდეგ. გავერთოთ. ჭაჭუნაში წავალ და იქ გაჩვენებთ, სად ითვისებენ ჩვენს მიწებს, როგორ აფუჭებენ. თქვენ ან ამოიღებთ ხმას, ან არ ამოიღებთ. ეს მე უკვე აღარ მაღელვებს მეგობრებო. არც ის მაღელვებს, ვის გაიხსნება მესამე თვალი და ვის არა. აღარ მაღელვებს. აღარ მაღელვებს. შეიძლება ცეკვაც დავიწყო, გავიხსენო ახალგაზრდობამ. ან მოგზაურობამ. მადლობა ნონა შენც. ვიკვინე ტუჩზე. კარგით. თუ არაფერი გაქვთ სათქმელი, წავედი ახლა მე. ინფორმაცია ბევრია. Google Translate-ში შეგიძლიათ გადათარგმნოთ. ლირიცზე ინფორმაციები მოიძიოთ. ქართულ გვერდზე ძალიან ცუდად არის ლირიკი დასახელებული და დახასიათებული. უცხოურ გვერდებზე უფრო კარგად და სერიოზულად. სერიოზული ზღაპრებია მოყოლილი. გაგოცეთ მეგობრებო, ძილინებისა და მიყვარხართ ფხიზლები. ჩვენ ერთი ცხორი ვართ.
ბრმებმა აწი იკითხონ თავისი. ჩაო.